Frau, Frau, Sastra, von Vogel, die da glaube ich nicht. Bitte, wie Axel, habe ich da Prata, ich sehe, ganz der Mulli, ab da in der Wichelchi, Modia, da ist Heba. Du hast vieles. Oru, wie der Rote, das Geld, am Ochema, in der Wichel, die hat mir da nicht. Tau, Frau, Frau, Lamasia, Tefi, da, die Grimmel, Kere, Patoni, da, wie sie. Rote, das Tau, der Bachan, Uri, Sandro, Dato, Uta, Toto, da, Magali, wie Gemi, Roma, ich sehe, du hast sie, da, geht, Tefi, Dato, da, Patoni, da, du schaust, da, ich habe, da, wo ich das Tefi. Patoni, ja, da, ich werde, da, wo ich das Tefi. Ворихме да куше нормално имаме моментот ано моментот тоа што се шеме. Тудама да вие да ухне ерти ај двајно и сада. Да ерти каби зори. Да ја утру кано и па тоа пата ти го графи тука. Да се ги дија. Се ти орва скалапо. Сај тоа двај бучи е лошо. А ти ќе нахар мери шеки куропела. Dammi le tue mani, i tuoi pensieri strani, la bocca che mi tira su. Sento la tua energia, tutta quell'allegria, il fulmine che viene giù. Ciao amore, come stai? Oggi più bella che mai. Ciao amore, cosa fai? Dimmi, dimmi cosa sei. Hola.
ძალიან დიდი გადასვლა ქონდა. ჩამოვედით 4 საათ ნახევარია ვიმგზავრეთ, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. მაგარი. დავით, ეხა ჩვენ ვიმყოფებით ქალაქ მატერაში. და რა განწყობა გქონდა? ან მაგარი. მაგარი. ძალიან ლამაზი ქალაქია. დავით, სულთა საქართველოს ისტორიული ძეგლები როგორ მოგწონს? ძალიან ლამაზია ყველაფერი და ჩვენი მონაწილეები ძალიან აი განწყობაზე. ხალხი შემოვიდა. უკვე ზის და ჩვენ ჯერ ჩაუცმელები ვართ, მაგრამ დღეს კონცერტი იქნება, დედაშვილს ვერ აიყვანს ხელში. რა თქმა უნდა, ხუმრობ. მაგარი კონცერტი. თუ ჩამოყვა საქართველოს და უყურე ძალიან გევართ ახლა ერთად და ხალხი შემოვიდა, დაანახე. აი, შემოვიდა ხალხი და ჩვენ ჩაუცმელები ვართ, მაგრამ დღეს მარჯობათ. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ქალაქ მატერაში და ახლა იწყება კონცერტი. და სიტყვა ბაბანო მიუძღვით. ჩაუნებული ვარ, რამდენი მაყურებელი მოვიდა დღეს კონცერტზე. ღიაცის ქვეშ მიყოლავს ქალაქ მატერაში კონცერტი. და საინტერესო მაყურებელი მოვიდა, მეკითხა ჰოთელი ქალაქ კონცერტისათვის და აი ახოთ რა გამოგვიყვა დღეს და მოცეკვავეები როგორ ხასიათზე არიან დღეს ეშინია იგი შევარდები და მაგამი არია და სამი არია და დღეს არ გვეშინია არა დღეს ჩვენ მაგრამ ვიცეკვა აი ახლა თქვენ ხედავთ კულისებიდან დანახულ მაყურებელს აი ჩვენ როგორ ხედავთ მაყურებელს აი ესე როგორია აყურებელი კიდე მოგისმინა. დისიმულაციონ იმპრესია. ეს დასკება ზახევარის და დიაგლია უკვე სასავსეა.